გამარჯობათ, პატივცემულებო, საღამო მშვიდობისა, ჩვენო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ჩვენ ამ სტუდიიდან მოგესალმებით წარვადგენ პიროვნებებს, ჩვენ და სასიხარულოდ ჩვენთან ბრძანდება ვაჟაზე არსებული სულთმოფენობის ტაძრის მღვდელმსახური, დეკანოზი მამა დავით რუხაძე. და ასევე ბატონი თორნიკე კივილაძე. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ამ დღესაც ერთად უძღვებით ხოლმე გადაცემებს, დღეს განსაკუთრებული დღე გვაქვს, რომ სტუმრად ბრძანდება ჩვენი, ასე ვთქვათ, ასეთი საყვარელი პიროვნება ჩვენი მამაო. მოგესალმებით, მამა დავით და დაგულოცოთ. მერთმა დავლოცოთ სრულიად საქართველო. ჩვენი დედა ეკლესიის მრევლი. მე მინდა დღეს ყველას მოგილოცოთ ჩვენი დიდი სასიქადულო წმინდა კათოლიკოს პატრიარქ კირილ მეორის ხსენება. იცოცხლით. და გისურვოთ თქვენს და მთელს რომ აი მისი მსგავსი, მისი დარი მოშურნეობა და სულიერება ყველას გქონოდეს ღვთის წყალობით. ამინ, ამინ, დიდი მადლობა. ჩვენს ულოცავთ სრულიად ჩვენს სამართლმადიდებლოს, ჩვენს ქვეყანას უპირველეს ყოვლისა და მისი ძალა და მადლი ფარავდეს თითოეულ ჩვენთაგანს. ყველა კეთილშობილურ საქმის წამოწყებაში კიდევ რა თქმა უნდა, რაც მთავარია. იცით, ძალზედ დამძიმდა მამაო ყოფა ჩემო თორნიკე, ძალზედ დამძიმდა, როგორ არ დამძიმდება ყოფა, როცა ჩვენს თვალწინ ხდება ისეთი რამ, რაც შესაძლოა რამდენიმე წლის წინ ფიქრათაც არ მოგვსვლოდა ადამიანს. ჩვენს თვალწინ ემპათიითა და მიმღებლობით, ასე ვთქვათ, ერთი და იგივეა ეს სარგებლობს ისეთი ფაქტები, ისეთი გამოთქმები, ისეთი ლექსიკა საერთოდ, ისეთი ჩაცმულობა, ისეთი რაღაცებს შეიწყნარებს საზოგადოება სამწუხაროდ, რაც რა თქმა უნდა, მოკლედ რომ ვთქვათ, უღმერთობით კვალიფიცირდება. შეიძლება ადამიანმა გითხრას ჩვენ და კი არ შემოგვედაოს, შეგვახსენოს, ეს ხომ არ ახალია, უწინაც იყო, კაცო. უწინ რა არ იყო ჩვენი ერის დაცემაო? კი ბატონო, იყო, როგორ არ იყო, მაგრამ დაცემას ვიცით ჩვენ ძალიან კარგად, რომ თან ახლავდა წამოდგომა. იცით, წყალგამყოფი დიდი იყო, პატივცემულებო. წყალგამყოფი განმასხვავებელი დიდი იყო. აი ჩვენს ქართულ ხალხურ ფოლკლორში არის ესეთი გამოთქმა. ბევრ სასწაულ მართლა ბრძნულ გამონათქვამთაგან არის ესეთი ბრძნული გამონათქვამიც და მართლაც აქტუალური დღევანდელობასთანაც, რომ კაცმა ჭირი მალაო და ჭირმა თავი არ დამალაო. სწორედაც ეს რატომ გავიხსენა ახლა ეს? უწინ ჭირიანობა როგორ არ იყო, მაგრამ იცით, იცოდნენ მათ რომ ის ჭირი იყო და ის ჭირი იმალებოდა, კაცი ნამდვილად მალავდა იმ ჭირს, თქვენი ჭირიმით. მალავდა და იქ შეიძლება 8 სამთავრობოთაც ყოფილა დაშლილი, დანაწევრებული ჩვენი ქვეყანა და სულიერადაც მოოხრებული, მაგრამ იქ არატროფირებულა იმ რვავეში და თუ გინდა უფრო მეტში კიდევ მკუთხე კუნჭულში წმენა ქრისტესი, წმენა განვითარებისა, იმ იმედი ქვეყნის აღორძინებისა, შვილების აღზრდისა, ის არ განულებულა, გესმით და აქედან ასე ვთქვათ, ამის გამო ხდებოდა, რომ ფერფლიდან აღდგებოდა ხოლმე ჩვენი ერი და ჩვენი ერის ისტორიაც ხომ სწორედაც ამას მეტყველებს და ჩვენი ნიშაც ევოლუციისა სწორედაც უმთავრესი ეს არის. იცით, დღეს კი მოემატა ჭირიანობამ, რა თქმა უნდა და დღეს თუ უწინ კაცი მალავდა ჭირს და ჭირი თავის თავს არ მალავდა, ლოგიკურად ჭირი თავის თავს ვერ დამალავს. დღეს კაციც მალავს ჭირს, თქვენი ჭირიმით. აი კი არ მალავს, კაციც არ მალავს ჭირს. ესაა განმასხვავებელი. საჯაროდ, საქვეყნოდ, ყველაფერი ისეთი რა მაღესრულება, რომ აი რა გითხრათ რა, კეთილსაიმედოდ რომ არ გამოიყურება და ჩვენ დიდი, ასე ვთქვათ, რაღაცა ბედნიერებისა და სტიმულის უფლებას რომ არ გვაძლევს. აი ესეთი რამ ხდება, მამაო ამაზე განსაკუთრებულად ვითითებს, გვეუბნება, ქადაგებს, დღესაც სიტყვის თავისთავად. განაჭირი არ არის, მამაო, ასეთი საუნჯე გქონდეს კანონშემოქმედებითად. რასაც ქვია მართლაც 1921 წლის კონსტიტუცია.
კონდეს ესეთი 52 მუხლი არის უმთავრესი და ყველა მუხლი ასე ვთქვათ თავარია და მნიშვნელოვანია, მაგრამ ერის ხელმწიფობის ასე ვთქვათ ეს მოდელი კონსტიტუციაში რაც ჩადებული იყო, სხვათა შორის ჩვენ ჩაგვერთვება ეხლა ძალიან მალე ჩვენი მეგობარი ესპანეთიდან პიროვნება, რომელიც არის ქვეყნის მეგობარიც და ქვეყნის მოჭირნახული, რა თქმა უნდა, და თანამებრძოლი ჩვენი ბატონი გენო ცავა, რომელიც ბრძანდება რეჟისორი, პროდიუსერი, მას რეგალიები არ აკლია, თავარი რეგალია ამისთვის პატრიოტიზმი და სამშობლოს სიყვარულია და რა თქმა უნდა, ამის შესახებ მოგესალმებით ბატონ გენო, ხაზზე ბრძანდებით, მოგესალმებით ასე კრეფსითაც აქ ეთერში ჩემს გარდა მამა დავითი იმყოფება და ბატონი თორნიკე ხმარისმის ბატონ გენო ხმარისმის იქნებ ხმა გაგვაგონოთ თქვენი აბა საომშვიდობისა ცოტა აუწიეთ აბა აუწიეთ ცოტა თუ შეიძლება არა მე მაქსიმუმზე მაქვს და გაწევით მეტი ვერ ავწევ არის მის კი ისმის მაგრამ იქნებ აქ ვთხოვ ტექნიკურ ჯგუფს რომ ცოტა აუწიოთ. მეტი აქ მე მეტი საწევი საშუალება არა მაქვს. კი ბატონო, ან ხელახლა რომ ჩავთოთ შეიძლება, აი ტექნიკურ ჯგუფსაც მივმართავ. იქნებ ხელახლა ჩავთოთ, რადგან ამ პიროვნებას ნამუშევარი აქვს მამა დავით, ამ საკითხებზე წლებია და ამ არენაზე ამ ფერხულში კიდევ ერთხელ რომ ამოწია და დააბრუნა და სხვათა შორის ლევან ჩაჩუასთან ერთად ჩვენს ლევანს აქედან დიდი მოკითხვა და სიყვარული. ლევან ჩაჩუასთან ერთად აქვს ასევე გავლილი ეს საკითხები, იცით თქვენ ეს კარგად ძალიან ვისაუბრეთ ჩვენ ამ თემაზე და ასე ვთქვათ ძალზედ აქტუალურია, ძალზედ აქტუალური და მივმართავ კიდევ ხაზზეაო გვეუბნებიან და აბა ეხლა ვთქვათ რამე ბატონ გენო, იქნებ ეხლა გავიგონოთ კარგად. საღამომშვიდობისა. კეთილი, აი თქვენი ხმა ეხლა გავიგონეთ, გესმით და სრული სიჩუმე გვექნება, ისედაც ჩუმად ვართ ხოლმე, როცა სტუმარი საუბრობს და ასე რომ თქვენც ცოტა ხმა აუწიეთ რა ჩვენთან საუბრაში გეძლევათ სრული უფლება რომ ხმა აუწიეთ. ბექა და უპირველეს ყოვლისა მადლობა გეცნო დღეს ეთერში ჩვენი უსაყვარლესი მამა დავითი ბრძანდება და ვთხოვ მას დაგლოცოს. გაიხარეთ. ერთმა დავლოცოს გავაძლიეროს. ძალიან ცუდად ისმის ჩემო გენო, აი ეხლა ტექნიკურმა ჯგუფმა ისევე გაგიყვანა ასე თქვათ ეთერიდან და იქნებ რამე მოხერხდეს ისეთი რომ რა ვიცი რა გითხრათ გააგრძელეთ გენო გააგრძელეთ ხო ნუ ესე იგი ეს უკვე მეორე ის არის საუბარი დიახ სატელევიზიო საუბარი იმ საკითხთან დაკავშირებით რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი საკითხია დღეს ერისთვის რა გადასაწყვეტი და მოსაგვარებელი ეს არის ერის ხელმწიფება დიახ ერის ხელმწიფება ეს მოსაპოვებელია. დღემდე უკვე 3 წელზე მეტია, ესე იგი რომ რა დღეშია ქვეყანა, სრული კოლონიზირება არის, სრული დემორალიზირება არის ჩატარებული ერისთვის და ეს ამდენი აბსოლუტურად ერთმანეთზე უარესი პარტიები, რომელიც წმინდა ანდორას ყუთებია. დიახ უნდა გაერკვეს ერი ამაში რომ ეს მართლა უბედურების მომტანია ეს პარტიები და ერთადერთი უნდა გაერთიანდეს და იბრძოლოს ერის ხელმწიფების აღდგენისთვის. აი რას ნიშნავს ერის ხელმწიფება? ეს აბსოლუტურად გაწერილი იყო ძალიან საინტერესო 21 წლის კონსტიტუციაში, რომელიც 95 წლის კონსტიტუციაში შეგნებულად იქნა ამოღებული, რაღაც გარკვეული ჯგუფის მიერ პრივატულად ფარულად ეს ყველაფერი და იქ მაშინ ყოფი 99 პარლამენტარი აბსოლუტურად წარმოდგენა არ ქონია იმაზე ესე იგი რას მოვაწერეს ხელი და რა რეფერენდუმი შექმნეს ის დღევანდელი რეფერენდუმი რომელიც დღეს არსებობს ეს არის სრული მზაკრობა ეს არის სრული ფორმალობა ამ რეფერენდუმით არაფრის მოწყობის საშუალება აღარ არსებობს ამიტომ ემა უნდა აღიდგინოს
21 წლის კონსტიტუცია, სხვათა შორის 21 წლის კონსტიტუციაზე უნდა ყოფილიყო დაფუძნებული 95 წლის კონსტიტუცია, რომელიც არ გაკეთდა. კი ბატონო. ბატონგენო, ისიც აღსანიშნავია, რომ ამ კონსტიტუციამ იარსება სულ 4 დღე. ესე იგი 1921 წლის 21 თებერვალს მიიღეს თავისთავად და ამას წეხან მამა უბრძანებდა ამ მენშევიკებს ამას ვერ დავაბრალებთო სრულყოფილათო რადგან ვიცით ჩვენ მათი დამოკიდებულება საერთოდ ქვეყნისა და დედა ეკლესიის მიმართ როგორი ესეთი მართლა არა ქართული და არა მართლმადიდებლური იყო მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით რომ იქ ექვთიმე თაყაიშვილის ნამოღვაწარია იქ ერუდიტები საქართველოს არ აკლდნენ არც მაშინაც არც დღეს აკლიათ და არც მომავალში დააკლდება ღვთის შეწევნით და 25 თებერვალს უკვე როცა წითლები შემოვიდნენ ამ 4 დღის შემდეგ რა თქმა უნდა კონსტიტუცია უკვე დამთავრებული იყო გეთახმებით 95-ში შევარდნაძის პერიოდში ეს შეგნებულად როგორც მოხდა ყველამ კარგად ვიცით და ზვიად გამსახურდიას არ აცალეს ამის შესახებ ჩვენ გქონდა მასზე საუბარი რომ აი რაც სურდა მას გესმით შეიძლება კოპიო არა მაგრამ იქ 58 მუხლი არის ხერხემალი თქვენი ჭირიმე თქვენ რაზეც გაქვთ ნამოღვაწარი და ნაშრომი ეს არის მართლა ამოსავალი წერტილი რომ ერმახ თავის ხელმწიფობა პირდაპირ დემოკრატიის გზით დაიბრუნოს გისმენთ თქვენ პეტიციაზე გქონდათ ამისთვის ესე იგი უპირველესი ახლა უკვე დრო აღარ ითმეს უკვე ბექა იმდენად მძიმე სიტუაცია არის რომ ახლა უკვე ესე იგი არის იმის საშუალება რომ პირდაპირ პარლამენტის ვებგვერდზე არის საშუალება შეიქმნას პეტიცია სადაც 25000 კაცის პეტიციით მოითხოვო საგანმანათლებლო ინიციატივა ახლა ამ შემთხვევაში ჩვენი პეტიცია გაფორმდება იმ სახით რომ მიღებული იქნას დროებითი ესე იგი ეროვნული შეთანხმების კომისია შეიქმნას რათა ამ კომისიაში მოხდეს ეროვნული თანხმობის დოქტრინაზე მუშაობა ანუ ერის ხელმწიფების აღდგენის დოქტრინაზე მუშაობა შესწავლა რომ მომზადდეს კანონპროექტი და მე 59 მუხლის თანახმად ძალიან მარტივად 1/13 ხმის საფუძველზე შესაძლებელია ორგანულ კანონში მოხდეს სერიოზული ცვლილება. ანუ ორგანულ კანონში არსებული სიტყვა რეფერენდუმი იურიდიულად უნდა მოხდეს შანაცვლება ერის ხელმწიფებით. და ნუ ახლა ჩვენ გაწერილია ჩვენს პროექტში ეს ყველაფერი ერის ხელმწიფობა ჩვენ ახლა მოხობლივად ამას ვერ განვიხილავთ. ვისაც აინტერესებს და ბევრია დაინტერესებული, ესე იგი შეუძლია აკრიფოს ლათინური ასოებით ერის ხელმწიფება.com სადაც გაეცნობა თავიდან ბოლომდე ამ სახალხო აქტს ესე იგი ამ ერის ხელმწიფების აღდგენას ახლავს სახალხო აქტი, რომელიც ეს მესამე აქტი უნდა გახდეს საქართველოს ისტორიაში, ვიცით, პირველი აქტის შინაარსი, მეორესი და ეს ქართველთა ერთობით უნდა გავხადოთ მესამე აქტი, რომ აღვადგინოთ ერის ხელმწიფება. პარალელურად მართოს თვითონ პარალელურად ბატონო საკანონმდებლო ორგანოთა მთავრობა, ხელისუფლება. დიახ, ხელისუფლება. ახლა დღეს ვინც მოდის უმრავლესობით არის თუ უმცირესობით იძახის რომ ქვეყნის მართვას ქვეყანას მართვა კი არ ჭირდება ქვეყანას ჭირდება მსახურები მართველი იქნება ერი თვითონ თავისი ერის ხელმწიფობით კი ბატონო ვინც იქნება მართველ ორგშტოში ის თავის შემოქმედებით შემოქმედებს გააკეთებს იმ სიკეთებს იქნება მიუღებელი ერისთვის ერის ხელმწიფობის სატარებით მარტივად და აბსოლუტურად უმტკივნეულოდ გესმის მოაგვარებს აი ამ ყველაზე უბოროტეს საკითხებს რომელიც აი მიტინგების სახით თავის გატეხვების თვალების დათვლის ამიების გარეშე მოგვარდება ეს ყველაფერი აი ეს იძლევა ერის ხელმწიფობა თან ბატონგენო წეხან საუბრობდით აქ სტუდიაში თორნიკე მამა უბრძანებდა თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მართლაც ეს ასე თქვათ ეს აქტი და რასაც საუბრობდით სტუდიაში, იქნებ მამაო მეხლა ერთ-ერთშიც ბრძანოს და რა თქმა უნდა სიტყვას დიდი სიამოვნებით გადავწევ მამა დავითს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ღმერთმა დაგლოცოთ. აი ქრისტიანული კუთხით, ეკლესიური კუთხით ასეთ რამეს ვამბობ ჩვენ რომ ადამიანს ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება.
და ბუნებრივია, როდესაც ადამიანი აღწევს რაღაც სიმაღლეს, თუნდაც დაუშვათ აი თავის პროფესიაში მით უმეტეს თანამდებობის პირი, მაღალი თანამდებობის პირი ან ქვეყნის სადავეებთან ყოფი ადამიანთა ჯგუფი, ისინი იღებენ უდიდეს პასუხისმგებლობას ქვეყნის წინაშე, ხო? იმიტომ რომ მათ უყურებს ერი, მათ საქციელს, მათ მოქმედებას აკვირდება ერი და იმის მიხედვით შემდგომ უკვე ერის ქცევა და მისი მოქმედება განპირობებული ამით, იმიტომ ხა სათავე პირველი პირი ზოგადად პირველ პირზე არის დიდი პასუხისმგებლობა ადამიანთა ჯგუფზე, რომელიც მართავს ქვეყანას. ბატონო. და აი როდესაც 1921 წელს მიღებული იქნა საქართველოს კონსტიტუცია, ეს იურიდიული დოკუმენტი იყო იმ დროისათვის ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია, რაც კი ჰქონდათ მთელ ევროპის ქვეყნებს. აი ხა დღეს რაც რა მოთხოვნებსაც გვიყვენებს ჩვენ და რა პრეტენზიას გვიყვენებს წყალებში, ასე ვთქვათ, ეს დასავლეთი, რომ თითქოს საქართველოში რაღაცა არ არის და დემოკრატია არ არის, სწორედ აი 21 წლის კონსტიტუციაში ეს ყველაფერი გათვალისწინებული იყო. იხოთ დაუშვათ ესე არჩევნების უფლება, ქალის და მამაკაცის თანასწორობა დაუშვათ, რასაც ქრისტიანობაც ხადაგებს, ცხადია ხომ, აი პავლე მოციქულის სიტყვები, რომ არ არის რჩევა არც მამაკაცსა და დედაკაცისა, ხო, ეხა თუ ადამიანი ქრისტეს წინაშე, ღვთის წინაშე სულიერებით არის გამორჩეული, იქ რა თქმა უნდა შეიძლება ქალი კაცზე წინ ცხონდეს, ხო, რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უფლებები მოვალეობები და უშუალოდ ხმის უფლება იყო თუ რაც იყო, ანუ ის დემოკრატიული პრინციპული მიდგომები, აი ჩვენ რასაც ვეძახით დემოკრატიულ მიდგომებს, თანამედროვეს. ჯერ კიდევ აი ამ კონსტიტუციით გათვალისწინებული და აი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ახლა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნება, აი ხალხის ასე ვთქვათ უფლებას, რომ თუნდაც ახლა დაუშვათ ადამიანი, რომელიც ვერ ამართლებს იმ პასუხისმგებლობას, რა პასუხს დააკისრა მას ერმა, ანუ არჩევნების გზით ცხადია, ხო? ერს აქვს იმის უფლება, რომ ესეთი ადამიანი უკან გამოიწვიოს. რაღაცა ხელმოწერები შეგროვდეს და მასშტაბი კონსტიტუცია ესე იყო, რომ ესე მახსოვს 25000 კაცის ხელმოწერა იყო საკმარისი, რომ ერის ხმა იყო ეს და ხდებოდა ამა თუ იმ ადამიანის გამოწვევა. ეხლა ამ ჩვენმა კონსტიტუციამ 4 წელი იარსება სულ. და მიუხედავად იმისა, ხო მენშევიკური მთავრობა 4 დღე 4 დღე უკაცრავად მაპატიეთ 4 დღე სულ 4 დღე არც ფაქტურად არც უმუშავეა კონსტიტუციას. ეს იყო როგორც თქვი, ესე იგი მაშინდელ დროში თანამედროვე ევროპული ქვეყნების ყველაზე პროგრესული იურიდიული დოკუმენტი. და ჩვენ სხვები ახლა დღეს არ უნდა გვასწავლიდან არც დემოკრატიას, არც ევროპელობას, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი იყო ევროპელობის და ჩვენი იდენტობის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, მახასიათებელი. და უდიდესი აი ეს ჩანაწერი, რომელიც შემდგომ რა თქმა უნდა ახლა 95 წელს შეიქმნა კონსტიტუცია, თითქოს თავიდან ამ კონსტიტუციას დაეყრდნო, მაგრამ რაღაც რომ გამოაცალო ყველაფერი და ფაქტურად ახლა ეს ხელმწიფება, ხალხის ხელმწიფება, ცუდად არ უნდა გავიგოთ ჩვენ. ეს არ უნდა შევადაროთ შეხას ბოლშევიკურ მიდგომას, რომ რაღაცა ისინიც ესეთ სიტყვით ხადაგებდნენ, რომ აი ხალხის ძალაუფლება რაღაცა. ხალხის ხელმწიფება არ ნიშნავს ხალხის ძალაუფლებას. ხალხის ხელმწიფება ნიშნავს, რომ პირთა ჯგუფს ან ადამიანთა ჯგუფს, რომლებიც არიან ხელისუფლების სათავეში, თუ ის ჯგუფი ვერ ამართლებს ან წავიდა ქვეყნის წინააღმდეგ და ხანდახან არის ხოლმე რომ ზოგიერთი ასე ვთქვათ თანამდებობის პირია თუ დაუშვათ უმაღლეს საკონტროლო ორგანოს წევრი დაუშვათ ვერ ამართლებს იმ მოთხოვნებს, რაც მას წაეყენება ერისმად, არის თავსეთ კორუფციაში ჩაფლული მაგალითად. შეიძლება დაუშვათ მტრის წისქვილზეც ასხავდეს წყალს, ხო? ასეთ ადამიანს 4 წელი არავინ არ აცდის და იმ წუთშივე აღიძრება მის წინააღმდეგ ესეთი პროცედურა და ასეთი ადამიანის გამოწვევა მოხდება. კანონის გამოწვევაც არის. ამის ასე ვთქვათ ადამიანს რო ექნება დაუშვათ ამის წინაშე პასუხისმგებლობა და თუნდაც დავარქვათ ესეთი შიში ხა ცუდი სიტყვა არ არის, ხო? ის ასე ვთქვათ თავის მოვალეობას პირნათლად შეასრულებს და ეცოდინება მას, რომ აი ჯებირი აქვს, რა თქმა უნდა, მის ასეთ უკანონობას თუ რაღაცას, რომელსაც ის არასწორად აკეთებს და მოხდება ამ ადამიანის უკან გამოწვევა. ეს ერთი მაგალითი. ბევრი სხვა მაგალითით შეიძლება მოვიყვანოთ.
ეხლა ამ კონსტიტუციას ქმნიდნენ, ეხლა შეიძლება ვინც არ იცის ეს თემა, ხო? შეიძლება ეგონოს, რომ მენშევიკური მთავრობის დროს იყო შექმნილი და აბა ისინი კავშირს გააკეთებდნენ, ხო? აი წაიკითხეთ ბატონებო ეს კონსტიტუცია და ნახავთ, რომ როგორი პროგრესული იყო და ვის მიერ არის შექმნილი. ეს მარტო მენშევიკი არ ქმნიდნენ ამას. ამას ქმნიდნენ მაშინდელი ქართული ინტელიგენციის და მორწმუნე საზოგადოების ღირსეული შვილები, მათ შორის წმინდა ექვთიმე-ღვთის კაცი. და ბევრი ისეთი ადამიანი, ვინც გამორჩეული იყო მაშინ, ისინი საერთოდ არ იყვნენ სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრები. ისინი საქართველოს შვილები იყვნენ. ეს იყო არა სოციალ-დემოკრატიული პარტიის კონსტიტუცია იყო, ეს იყო საქართველოს კონსტიტუცია. და საქართველო იყო მაშინ სახელმწიფო. შეიძლება ამ სახელმწიფომ ცოტა ხანი იარსება, სულ რამდენიმე წელი და კონსტიტუციამ სულ 4 დღე. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაშინდელ ასე ვთქვათ, მსოფლიო საზოგადოებაში და მსოფლიო თანამეგობრობაში ეს იყო ერთ-ერთი თუ ერთადერთი არა ყველაზე პროგრესული იურიდიული დოკუმენტი. ჭეშმარიტად გენაცვალე მამაო, მაგ მადლიან სიტყვაში. ჩემო გენო, აი სხვაგვარად მოლოდინის სხვაგვარი არც გექნებოდა ჩვენი მამებისგან, მამა დავითისგან და საერთოდ დიდი მნიშვნელობა აქვს. ასეთ კეთილშობილ პროექტებს არც კურთხევა დააკდება ჩვენი სასულიერო დასისგან და არც თანადგომა. თქვენ ძალიან კარგად იცით. და ერთ სიტყვი ეხლა მე თორნიკესაც აქვს თქვენთან კითხვა, რომ ესე იგი გარდა ამ ყველაფრისა ამ სიკეთეებისა და ჩვენ ვერავინ ბევრს ვერ გვასწავლიდა რამე თუ ფიზიკურად არ არსებობდნენ, კაცო დიდი სტეპი იყო და წაღმა უკუღმა დარბოდნენ, აღმა დაღმა, როცა ჩვენ კონკრეტულად ჩვენსაც აღრიცხვამდე გაგვაჩნდა ხელნაწერი და ასე შემდეგ. არავის ჭკუის სწავლება არ გვჭირდება ჩვენ ამ ამით. რა თქმა უნდა, ხო და ეს დიდი სიკეთეც აქვს ბატონ გენო. არაერთ გზის გითქვამთ ჩვენ გვისაუბრია რომ ეს არის გამაერთიანებელი. გამაერთიანებელი ეხლა შეიძლება მზაკვრებიც გაერთიანდნენ, მაგრამ გამაერთიანებელი მართლაც სასიცოცხლოდ და მართლაც კეთილსაიმედო აი იმ ასე ვთქვათ კანონშემოქმედებასთან დაკავშირებით და მის ირგვლივ რაც როგორც ჭეშმარიტ თანახმად მამა დავითისა არა მხოლოდ პროგრესული, არამედ მადლიანი საქმეც იყო, კაცო. მიეცით კეისარს კეისრისა და ღმერთს ღვთისაო. კეისარს კეისრისას რო აძლევდი, ეს ღვთისთვის არასათნო კი არ იყო. დედამიწაზე იარე და ზეცის მოქალაქეობა მოიპოვეო, მამა გაბრიელი ბრძანებდა. ეს როგორ უნდა მოიპოვო? თუ არა ამ ცხოვრებაში მართლა მოღვაწ ჯოჯოხეთში ამყოფე შენი თავიო და ასე შემდეგ წმინდა მამათა გარდამოცემა არაერთია. თქვენ პეტიციაზე გქონდათ სასაუბრო ასევე და არაერთი სასაუბრო ჩვენ კიდევ მრავალი გვექნება და გააგრძელეთ თუ შეიძლება და მე თორნიკეც დაგისვათ კითხავს აუცილებლად. ხო, ნუ ახლა სხვა გზა საშუალება არ არსებობს ერთადერთი ახლა ამ ეტაპზე სანამ ესე იგი ადამიანთა თანამოაზრეთა ჯგუფი შეიქმნება, უკვე არის ეს ჯგუფი, ამ გვერდის საშუალებით, რომელიც წეღანო ახსენე ერის ხელმწიფობა წერტილი ხო, ამით უკვე ხდება მობილიზება, მაგრამ აი ეს პლატფორმა, რომელიც შეიქმნა იმიგრაციაში, ერის ხელმწიფების აღდგენის პლატფორმა. ამ პლატფორმის სახელით, ესე იგი, ძალიან მარტივად დარეგისტრირდება ეს პეტიცია. რომ ამ პეტიციის საშუალებით რაც შეიძლება მაქსიმალურად ერი გაეცნოს თუ რა ესე იგი რა სიმდიდრე უჭირავს ხელში, იმიტომ რომ 99% ბეკა შეხო იცი რომ დღეს ამ ერის ხელმწიფების არსებობაზე, მის შინაარზე, მის შეაძლებლობებზე წარმოდგენა არ აქვს. შეხო იცი ეს აღარ არის პოპულარული რეალობა. მადლობა შენ, ჩვენს ლევანს და საერთოდ ღმერთმა დაგლოცოთ, რომ ეს თემა კიდევ ერთხელ წამოწიეთ. მადლობა უფალს, მე კიდე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს საქმე თვითონ ეს ერის ხელმწიფების აღდგენის საკითხი, ეს თვითონ უფლისგან არის დაშვებული. მაგრამ ძალიან დიდი ეკლიანი გზა იქნება გასავლელი. ისე ვერაფერს ვერ შევძლებ და ვერ მოვიპოვებთ, მაგრამ ქართველი ეს არაერთხელ გაუვლია ეკლიანი გზა. და გაივლის კიდეც რა, იმიტომ რომ სისხორცელად ესე იგი მთელი პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ერთადერთი ხსნა და იმედი დღეს ერის ეს არის, რომ ერი გაერთიანდეს, ერმა გააცნობიეროს რა არის ერის ხელმწიფება, რომ დაიბრუნოს ეს. და ამიტომ
ყველას დეგრადირებულ პოლიტიკოსებს, დემორალიზებულ პოლიტიკოსებს ყველას მიუჩინოს თავის ადგილი. ეს კიდევ ერთი ილუსტრაცია იქნება ბატონგენო, აი თორნიკეს მიმართავ. ეს არ იქნება კიდევ ერთი ილუსტრაცია იმისა თორნიკე, რომ კონკრეტულად ვის სურს რეალურად ჩიხიდან გამოსვლა და ვის არა. ეს რაიერ ასე თქვა თანამდებობის პირიც არ უნდა იყოს, რიგითი იყოს თუ ოპოზიცია დარქმეული თუ ნამდვილი ოპოზიცია, რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს მოქალაქე, რომ ამ ყოველივეს გაეცნობა, ამ სიმდიდრის შესახებ, ამ პრაქტიკისა და მცირე, მაგრამ მაინც გამოცდილების შესახებ შეიტყობს და ეს არ გაუხარდება და მის თანადგომას არ გამოხატავს. ცოტა ვრცელი კითხვა გამომივიდა, მაგრამ თქვენ აი პარალელურ რეჟიმში საუბართ პასუხთან ერთად ბატონ გენოსაც მიმართეთ, როგორც გნებავთ და რა კითხვითაც. გამარჯობა პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, მივესალმები ბატონ გენოს, მამა დავიც, შენ ბექა. მოდით აი მარტივი მაგალითი ავიღოთ. დღეს რეალურად პირდაპირ დემოკრატია აღარ ხორციელდება პრეზიდენტის არჩევის საკითხში. კერძოდ ვიცით, რომ პრეზიდენტს ირჩევს 300 ხმოსანი და ეს პროცესი დამახასიათებელია საპარლამენტო რესპუბლიკისთვის ზოგადად, მაგრამ ნუ რეალურად ქართველ ერს დღეს წართმეული აქვს იმის უფლება, რომ ფაქტობრივად აირჩიოს საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც არის ქვეყნის სახე. რაც შეეხება ერის ხელმწიფებას, 21 წლის კონსტიტუცია იყო ნამდვილად პროგრესული კონსტიტუცია იმ გამოწვევების საპასუხოდ შექმნილი, რომელიც იმხანად არსებობდა და ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, რაც საფუძვლად დაედო ამ კონსტიტუციას იყო ზუსტადაც რომ ქრისტიანული ფასეულობები და თანასწორობის საკითხი და მის შექმნაში მონაწილეობას იღებდნენ არა მხოლოდ სოციალ-დემოკრატები, არამედ იმ ხანის თანამედროვე მოაზროვნეები და მამლიშვილები, ერისკაცები, როგორიც იყო მაგალითად ექვთიმე თაყაიშვილი, რომელიც შემდეგ წმინდანად შერაცხა საქართველოს ეკლესიამ და იწოდება ექვთიმე ღვთისკაცად. შესაბამისად, ეს კონსტიტუცია საფუძვლად უნდა დაედოს საქართველოს ახალ კონსტიტუციას, რომელსაც სამომავლოდ აუცილებლად შევქმნით ქართველი ერი ერთობლივი ძალებით, რასაკვირველია. რაც შეეხება ერის ხელმწიფებას, ეს არის ნიმუში იმისა, თუ როგორ უნდა განახორციელოს ხალხმა თავისი პირდაპირ დემოკრატიული, ასე ვთქვათ, უფლება, კონდეს საშუალება, რომ გამოიწვიოს კანონპროექტი, დანიშნოს საერთო სახალხო გამოკითხვა ამა თუ იმ კანონის მიღებასთან დაკავშირებით. გამოიწვიოს ესა თუ ის დეპუტატი, რომელიც ჯეროვნად არ აღასრულებს თავის ფუნქციას. შესაბამისად, ეს არის ის მოცემულობა, რომელმაც წინა პლანზე უნდა წამოიწიოს დღეს ერში და ერის ხელმწიფების საკითხი უნდა გახდეს საზოგადოების ერთ-ერთი მთავარი ამოცანა. საზოგადოების მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ღვთისმცნებების შესრულება და საამისოდ უნდა ეძებდეს ხალხი, ასე ვთქვათ, საშუალებას, რომ ეს განახორციელოს და ერის ხელმწიფება არის ის მოცემულობა, რომელიც ამ შემთხვევაში სრულიად ქართულ საზოგადოებას აძლევს იმის საშუალება, რომ დაიბრუნოს მთავარი პრინციპი, რომელიც ეწერა 21 წლის კონსტიტუციაში, რომ ხელმწიფება ეკუთვნის მთელ ერს. დიახ, ჭეშმარიტად, რომ ხელმწიფება ეკუთვნის მთელს ერს. დიდი მადლობა, ბატონ გენო. შემდეგ მამაოსთანაც გადავალ სიტყვით. ბატონ გენო, კადრში ჩანხართ, კი ბატონო. დიახ, აი ეს იქნება სრული ილუსტრაცია იმისა, ვის სურს ჩიხიდან გამოსვლა და ვის არა. როგორ შეიძლება ჭკუატყოფილმა ადამიანმა, სადაც არ უნდა მდებარეობდეს ის და რასაც არ უნდა წარმოადგენდეს, ამაზე უარი თქვას და მით უმეტეს, ვისაც ბერკეტები აქვს ხელთ და ასე ვთქვათ, თავი ხელისუფლებად მოაქვს. ამ ადამიანებს ჩვენ, რა თქმა უნდა, თქვენ როგორ ბრძანეთ, ეხლა პეტიცია ბრძანეთ, იქ მერე პროცედურაა, თავისებური პროცედურა, მაგრამ მე ხასიცით რას უსვავ ბატონ გენო, არ ვიცი, ალბათ დამეთანხმებით, რომ ეხლა არჩევნებისთვის ემზადებიან, გესმით და არჩევნებამდე აქ უნდა იყოს რეაქცია იმისა, თუ ამ აქტის შესახებ, ამ დაინიცირების შესახებ და საერთოდ როგორ ემპათიას გამოხატავენ თუ არ გამოხატავენ. როგორ მიაჩნიათ, მე ჩვენ რეაქცია უნდა დავინახოთ აუცილებლად, თორე თაროზე შემოდებული ბევრი კანონი გვინახავს და ბევრი ადამიანიც გვინახავს
სამწუხარო. კი ბატონო, მე მინდა აქ ერთი პატარა განმარტება გავაკეთო ბექა პეტიციასთან დაკავშირებით. ანუ პეტიცია იძლევა საშუალებას პირდაპირ მოითხოვო კანონ ცვლილებასთან დაკავშირებით, მოთხოვნა გააკეთო, განაცხადი გააკეთო, მაგრამ ჩვენი თავარი ინტერესი არის, ესე იგი, უპირველეს ყოვლისა შეიქმნას დროებითი საპარლამენტო კომისია ეროვნული თანხმობის საკითხზე. ამდაგვარი კომისია არსებობდა და ეს კომისია თავის დროზე, ესე იგი, უდიდესი საქმე გააკეთა. 98 წელს მოხდა ეს ეროვნული თანხმობის ხელშემწყობი დროებითი კომისია. და რატო უნდა მოვითხოვოთ ჩვენ ეს დროებითი ეროვნული თანხმობის კომისია ამ პეტიციით, რომ აი ამ პროცესში, ამ კომისიის მუშაობაში, რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ჩაერთვას და იყოს ზოგადი საზოგადოებრივი განხილვები იყოს ამ საკითხზე. თორე ახლა კი მოითხოვე კანონი და ახლა მიიღებენ არ მიიღებენ, ხო? მაგრამ ეს არის აუცილებელი მომენტი ამ კომისიის შექმნის, რომ ამ კომისიაში, როგორც გითხარით, მოხდეს საჯარო განხილვები. დიახ. სატელევიზიო, სასულიერო დასში, საერო დასში, ჩემო ბატონო, მაქსიმალურად ყველა ნიშაში უნდა მოხდეს საუბარი განხილვები. და თუ დღეს ხელისუფლებას, რომელიც სამწუხარო დღეს ყველანაირი უბედურების წყაროდ აღმოჩნდა, ყველანაირი ხელისუფლება დღემდე რაც კი არსებობდა, თუ გონება გააჩნია, გონიერება უნდა აწყობდეს ერის ხელმწიფების აღდგენა, ერის ხელმწიფების დაბრუნება ხალხისთვის, რომ ეს იქნება ერთ-ერთი უპირველესი გარანტია მათი მომავალი გადარჩენის აბსოლუტურად. პროცესები ისე მიდის, გეუბნებით, რომ უმძიმეს შედეგებს მივიღებთ რა, ხალხი ერი, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია გააჩნია, ბახტრიონის, ძლევაის საკვირველის და ასე შემდეგ, გაუტარებს რა ამ ხელისუფლებას და ამ მთავრობას, ბახტრიონის უსისხლო ომს ჩაუტარებს. ეს არის გარდაუვალი. უსისხლო რა ბრძანეთ ბახტრიონი? კი. კეთილი, კი ბატონო, დასაგებია. ამჟამად უსისხლო ატარებს. აი ამ სახალხო საშუალებით და ერის ხელმწიფების მოტივაციით, ერის ხელმწიფების აღდგენის მოტივაციით. ეს გარდაუვალია. იმიტომ რომ სხვა საშუალება ეს არ გააჩნია დღეს. დღეს უკვე გაერკვეულია რა ეს დასავლეთის გზა, ევროატლანტიკური გზა, ყველაფერი ეს არის თავის დროზე, რაც ჩვენ მივიღეთ გეორგიევსკის ტრაქტატის სახით ეს მოცემულობა, ზუსტად იგივე მოცემულობაში ვარ და იგივე მოცემულობას ვღებულობთ ყველაფერში აბსოლუტურად. ამიტომ ეს ინტეგრაციები, ეს ყველაფერი არის გაუმართლებელი. თამამად შემიძლია ითქვას, რომ დღეს საქართველოს მეგობარი არ აყავს. ეს არის ეს მოგონილი აბსოლუტურად არის სიცრუე, რომ აი ჩვენი მეგობარი ქვეყანა, ჩვენი ეს მეგობარი ეს დედამიწაზე მეგობარი არ აქვს. მეგობარი ქვეყანა არ აყავს. აბსოლუტურად არ აყავს რა. არაღია სულიერად. თავის ამეზობლოში კი არა, ჩვენ ეს წარე სიმართლე უნდა ვაღიაროთ, ბექა. დიახ. ამას დამალვა არ ჭირდება, ეს არის რეალობა, ამას უნდა გაუსწოროთ თვალი და ამიტომ ყველანაირი პროცესი რომ მართული იყოს ერის მიერ და ერი იყოს თვითონ პასუხისმგებელი თავის მომავალი სამშობლოს ბედიღმალისა, ეს ერის ხელმწიფობა უნდა დაიბრუნოს. კი ბატონო. და არა ვიღაცების მიმართ შიგნით გარედან მართული იყოს ერი. დაიღალა ერი უკვე რა, უკვე მესამედ წარეთ მოთხოვდა, მესამედ აღმოჩნდა პროექტის ნაწილი. არ შეიძლება უკვე რა, 3 წელზე მეტია რა. მე ადრე გავაკეთე ეგეთი განმარტება, რომ მეცნიერულად თუმე დაკიცებული ყოფილა, რომ 10 წელი საკმარისია ერის დემორალიზაცია ჩაატარო. ჩვენ უკვე 3 წელზე მეტია, 3 ციკლი დავამთავროთ. ერი დგას, კიდე დგას იმით, რომ ძალიან დიდი მოწამეობრივი გვირგვინით შემკულია ეს ჩვენი ერი. იცის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წინაყარი ქვეყანა რო არის ჩემო ბატონო და ამ თავის მორწმუნეობით გაიკვირებს გზას ერი. აღიდგენს, დაწუნებული ვარ აღიდგენს ერის ხელმწიფებას. სხვა მოცემულობა დღეს არ აქვს. თქვენ პირ შაქარი ბატონგენო, თქვენ პირ შაქარი გენაცვალეთ. იცით სრულად როგორ შეიძლება არ დაგეთახოთ. მამა დავითს, რაც ჩემს უნიფასის მამა დავითს. დიახ.
მამა დავითს მინდა ერთი გადაწყვეტილება, რომელიც უშუალოდ უმაღლეს სასულიერო პირთა კრებით იქნა განჩინებული, ეს იყო 23 წლის 14 თებერვლის წმინდა სინოდზე მოხდა განჩინება პირველი და მეორე პუნქტით. ანუ პირდაპირ არის გაწერილი მანდა ეკლესიის და ქვეყნის მშვიდობისა და გამთლიანებისათვის საჭიროა შეიქმნას ჯგუფები, რომელიც მერე ესე იგი მოამზადებს საკითხებს სინოდზე წარსადგენად. დიახ. აი გაუცილებელია ჩვენი სასულიერო დასიდან, ჩვენი უჩხინვალესი სასულიერო დასიდან, მართლა ეს არ არის ხმამაღალი ნათქვამი, აი მართლა უდიდესი ყვაწილ შემოსილი მამაობები და სასულიერო დასი ყავს ჩვენ საქართველოში, ჩვენი პატრიარქის ხელმძღვანელობიდან. მე მინდა რომ მამა დავითმა გაამახვილოს ამაზე ყურადღება აი ამ განჩინებაზე და იქნებ მისი მოღვაწეობით, მისი შრომი რაღაც ჩართულობით იქნებ შეიქმნას ჯგუფი სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებისგან, სასულიერო დასისგან და ამ ჯგუფში დაიწყოს სწორედ საუბარი იმ საკითხზე, რაც პირდაპირ არის გაწერილი იმაში, რა ქვია, განჩინებაში რა. ეკლესიისა და ქვეყნის მშვიდობისათვის და მისი გამთლიანებისათვის. დიახ, ჩაეკარგო. ძალიან სერიოზულ განაცხადს გააკეთებს სინოდზე წარსადგენად. კი ბატონო, ეხლა რა მინდა, ბატონგენო. გეთანხმებით თავიდან ბოლომდე რა თქმა უნდა წერტილზმეში. მამა დავითთან გადავალ ეხლა სიტყვით. მამაო, ჩვენ რა თქმა უნდა ეხლა iluzia არა გვაქვს, რომ სანამ დაგემშვიდობებით შემოგენო მამა დავითი ბრძანებს ეხლა და დაგემშვიდობებით მე ყველა ჯერ არ გემშვიდობებით და არც არასდროს დაგემშვიდობებით ჩვენი მეგობარი ხარ და ჩვენი ძმა ხარ. ასე რომ მამა დავით ჩვენ არა გვაქვს ეხლა iluzia იმისა რომ ამ ყოველივეს რომ შევთავაზებთ და წარვადგენთ პეტიციის სახით რომ იქ ინიცირება მოხდეს. განიხილონ და ასე შემდეგ ხო პროცედურულად ეხლა ეს პროცედურო მანიაც ვიცით მათი რა სურთ და რა არა სურთ და რას როგორ ექცევიან ხოლმე კანონ პროექტებს მაგრამ არ გვაქვს iluzia რომ გაუხარდება და აუ გელოდით კაცო სად იყავით აქამდეო ამას რომ გვეტყვიან ამის მოლოდინი არა გვაქვს მაგრამ ეს იმას ხომ არ ნიშნავს რომ ჩვენ აი მართლაც რუსთველი ბრძანები და ქმნა მართლისა სამართლისა ხესა შეიქმს ხმელსა ნედლადო ანუ ჩვენ რას ქვია კაცო მთელი სამყარო რო გადაგიდგეს როცა იცი მართალი ღვთის შეწევნა გაქვს და სიმართლეს ემსახურები როგორ შეიძლება თვალი დახუჭო და ის არა თქვა იმ პროექტის შესახებ რომელ პროექტსაც მამაო დარწმუნებული ვარ ბევრი მიმდევარი გაუჩნდება რას ბრძანებთ მე წინა მასეც ვთქვი წინა კითხვა რომ გამიშვი თქვენ ეხლაც მინდა ვთქვა რომ ნებისმიერი წარმატება ერის აქ ითქვა ის რომ აი ჩვენ ახლა ესეთი მეგობრები არ აყავს თითქმის ხო ჩვენი ყველაზე დიდი იარაღი ეს არის ჩვენი მართლმადიდებელი სარწმუნოება ჩვენი მაცხოვნებელი სარწმუნოება ჩვენი მაცხოვარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი რომელიც წილხვედრი ქვეყანაც ვართ ჩვენ და ჩვენი იარაღი არის რწმენა და რწმენასთან ერთად კეთილმსახურებით ცხოვრება და ასე ვთქვათ სულიერი კუთხით ქვეყნის აღმშენებლობის წარმართვა. რა თქმა უნდა, ხა სახელმწიფო მოწყობაც, აი ჩვენი მეფეების დროს, ჩვენი დედოფლების დროს სახელმწიფო მოწყობაც იყო ისეთი, რომ აი სულიერი ქვაკუთხედი ყოველთვის ჩადებული იყო. და ჩვენი წინაპირ როდესაც აი ნებისმიერ დავუშვათ იქ საკანონმდებლო აქტი იქნებოდა თუ რაღაცა ბრძანება იქნებოდა თუ განჩინება იქნებოდა ყოველთვის ეს იყო გამსჭვალული ქრისტეს სიყვარულით, ღვთისმშობლის სიყვარულით და ქვეყნის კეთილდღეობის სურვილით. ქვეყნის კეთილდღეობა ნიშნავს იმას, რომ თითოეული მოქალაქე, რომელიც შენ ქვეყანაში ცხოვრობს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩემი ქართველობა და ჩემი მართლმადიდებლობა მირჩევნია, მაგრამ ამავე დროს ის ადამიანები, რომლებიც ასევე ჩვენი ქვეყნის შვილები არიან, ხო? არა ქართველები, რომლებსაც მიაჩნიათ რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება და აღმშენებლობის საქმეში მონაწილეობა მათთვისაც მნიშვნელოვანი უნდა იყოს. უსილობლად. ისინი ჩვენთან ერთად აშენებენ ჩვენ ქვეყანას, ხო, რომლებიც ისტორიულად ცხოვრობდნენ მიწა-წყალზე. სწორედ ეს
მაშინდელი იურიდიული დოკუმენტი, რომელსაც ერქვა 21 კონსტიტუცია, აი ამ საკითხებსაც არეგულირებდა, ამ საკითხებსაც პასუხს სცემდა. კი ბატონო. და რა თქმა უნდა, რომ ახლა საკანონმდებლო ორგანოში იქნება კანონშემოქმედებითი მუშაობა მიდის, ხო? შეიძლება დაიწეროს დაუშვათ ამ ჯგუფის მიერ ისეთი კანონი, რომელიც არის დაუშვათ ერის გამოერთიანებელი, სულიერების მომტანი, პროგრესული კეთილდღეობის მომტანი, მაგრამ შეიძლება დაიწეროს ესეთი კანონიც, რომელიც არის ანტიმართლმადიდებლური, ანტიეკლესიური, ანტიეროვნული. ესეთი კანონები ბევრი შექმნა. ბევრი გვაქვს ჩვენ ესეთი. ძველი მთავრობის დროსაც და მაგალითად იყო შეიქმნა ისეთი კანონები, მავად სახსენებელი სააკაშვილის დროს, აი მაგალითად, როდესაც ეკლესია საჯარო სამართლის იურიდიული პირი სტატუსი მიანიჭეს სხვა კონფესიებსაც. ისინი გაუთანაბრეს მართლმადიდებლურ ეკლესიას, ასეთი ანტიეკლესიური კანონი იქნა მიღებული. იქნა მიღებული ასევე ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომლის შესახებაც ახლა ჩვენ ბევრი საუბარი და დისკუსიაა და რა თქმა უნდა ეს კანონი უკან გასაწევია. მარიხუანას ლეგალიზების შესახებ იცით ეს იყო სამარცხინო გადაწყვეტილება მაშინდელი საკონსულტო სასამართლოსი და აი სწორედ კანონმდებლობით რომ ყოფილიყო დაუშვათ ის ბერკეტი რომ ხალხს ქონოდა უფლება ასეთი არაეკლესიური კანონების უკან გამოწვევისა და ჩვენ ვიცით რომ ეხა 98% საქართველოში მართლმადიდებელი ადამიანია ასე თუ გაგზავნა აღარ ვიქნებით მამა. გავდივართ ხალხის ხმას ნიშნავთ მაგალითად უმრავლესობის ხმა რომელიც არ ეთანხმება დაუშვათ ესეთ ანტიეკლესიურ კანონებს შეიძლება რომ აი მათი მოთხოვნით თუ აღდგა ეს ხალხის ხმის მომენტი აი მათი მოთხოვნით დაუყოვნილდეს ეს კანონპროექტი გამოწვეული და ჩინოვნიკი ადამიანი რომელიც დაუშვათ არაკეთებს მის საქმეს ემსახურება სხვა ქვეყნის ინტერესს, სხვა დაჯგუფებების ინტერესს, ფულზე იყიდება დაუშვათ, ასეთი ადამიანებს იქნენ გამოწვეულნი, ხო? კი ბატონო, კი ბატონო. ეს იქნება სხვებისთვის კიდევ ერთხელ მეორე ჭკუის სასწავლებელი, რომ კეთილსინდისეთ ღვთისმსწევებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამ, როდესაც უფალმა მისცა ადამიანს ძალაუფლება, სიმდიდრე და მისცა ბერკეტი და ხელმწიფება იმისი, რომ მათ უნდა მართონ ქვეყანა პირველ რიგში ისინი ამოდიოდნენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ღვთისა და ერის ინტერესებიდან გამომდინარე. და ბოლო უნდა იყოს მათთვის, რა თქმა უნდა, რაღაცა ისეთი და თუ ადამიანი პრიორიტეტებს არასწორად ანაწილებს და ჯერ არის მისი პირადი კეთილდღეობა, მისი ცხოვრების მოწყობა და სადღაც ბოლოში ყავს მას ერის ინტერესები და ღვთის ინტერესები მაშინ ასეთი ადამიანი საერთოდ არ უნდა იყოს არც კანონშემოქმედებით მუშაობაში ჩართული და მით უმეტეს არც სახელმწიფო სადავებთან არ უნდა იყოს ესეთები და ამას რა თქმა უნდა ეს ფაქტორი არეგულირებდა მაშინ და სამწუხაროდ ვიცით რომ ამას 4 დღე იარსება და დიახ 2 წუთი დაგვიმატეთ თუ შეიძლება პროდიუსერებს ხო კი ბატონო თორნიკე იტყვის და ბოლოს მერე ბატონ გენოსთან გადავალთ 2 წუთი დაგვიმატეთ თუ შეიძლება ჩვენ რეალურად არ ვჭირდება ახალი ველოსიპედის მოგონება. ჩვენ ვიცით როგორ შენდებოდა ქართული სახელმწიფო, მას აშენებდა დედა ეკლესია და ის ერის მსახური ხალხი, რომელიც მასთან შეთანხმებით იღებდა გადაწყვეტილებებს. ქრისტიანულ ფასეულობებზე დაფუძნებული სახელმწიფო უნდა შევქმნათ და შესაბამისად კანონმდებლობა, რომელიც მიწიერ ცხოვრებას არეგულირებს ერში უნდა დაეფუძნოს ზუსტადაც რომ ამ ფასეულობებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მაგალითად რომ ნაცისტურ გერმანიაში იყო კანონები და მას ემსახურებოდნენ და აღასრულებდნენ და როდესაც დადგა ნიურნბერგის პროცესის დრო ეს ადამიანები გამოვიდნენ და აცხადებდნენ რომ ჩვენ კანონს ვიცავდითო და რისი გაკეთება შეგვეძლო, მაგრამ თავისუფლად წაუყენეს ბრალი და უთხრეს რომ უმართლო სამართლის მსახურება ეს არის უდიდესი დანაშაული. ამიტომ სამართალი ქვეყნის სამართლებრივი სისტემა და კანონები და მით უმეტეს კონსტიტუცია უნდა ასახავდეს ერის უმრავლესობის ნებას. კი ბატონო. და საქართველოს მომავალი კონსტიტუცია, რომელიც დაიწერება და რომელიც აუცილებლად დაეფუძნება 1921 წლის კონსტიტუციას უპირველეს ყოვლისა ქრისტიანულ და ზოგად საკაცობრიო ჭეშმარიტ ფასეულობებს უნდა ემყარებოდეს. კეთილი, მადლობა ბატონ გენო. ჩვენ დაგვრჩა ძალიან ცოტა დრო, 2 წუთიც არ დაგვრჩა, მინდა კადრში გამოვაჩინოთ გასაგებია. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა მადლობა უფალს, შემოქმედს ყველაფრისა.
მადლობა მამა დავით, მადლობა შენ, ჩემოგენო, ასეთი აქტუალური საკითხის და მართლაც ძალზედ მტკივნეულ დროში ცხოვრები ერი ქვია დღეს ჩვენ. ძალზედ მტკივნეულ და ეს მართლაც რაღაც ერთგვარი სალბუნი შეიძლება აღმოჩნდეს კეთილგონიერი და არა მხოლოდ ხელისუფლებისათვის, კეთილგონიერი საზოგადოებისათვის. ჩვენ არ ვიფიქროთ, რომ ხელისუფლებაში ესენი ვინ მოკალათდნენ, საიდან მოვიდნენ, არა ბატონებო, ჩვენი წიაღიდან არიან ესენიც და ჩვენი წიაღიდან იყვნენ ისინიც, ბატონებო, მე რო ტყუპის ცალებს ვეძახი მათ ერთმანეთის მიმართ, ხო? და საერთოდ ორივეს ერთად. ასე რომ, მადლობა რადიო მსმენელს, ტელემაყურებელს და დასამშვიდობებელი სიტყვას გადმოგცემთ თქვენს და დაემშვიდობებით ჯერ მამაო დაემშვიდობება საზოგადოებას და მერე თქვენ. კი ბატონო. ღმერთმა დაგლოცოთ და უკეთესი მომავლის იმედით გავაგრძელოთ ცხოვრება ღვთის მადლით. ამინ. ღმერთმა გაგვითენოს უკეთესი ხვალინდელი დღე და ვიღოთ ამის მომსახურება. იცოცხლეთ. გისმება უფალს და მე ეს პროცესები რაც ხდება საქართველოში, ხო, ეს ერთმანეთის კიშკობით, ლანძღვით, ხო, ჩვენ უკვე ნახევარი წუთი დარჩა. ნამდვილად უკუნში ვარ. ხო, ნამდვილად უკუნში ვარ და ამიტომ უნდა მოხდეს გაერთიანება, უნდა გავერთიანდეთ. უნდა გავერთიანდეთ, რომ როგორც კოსტა თქვა თავის დროზე, რა ხელის წესებით არ დაუწყოთ ერთმანეთს ქართველებმა ძებნა და მალე მართლა ვერ ვიპოვოთ. ამიტომ უნდა გავერთიანდეთ ერთი მოტივაციის გარშემო, რასაც ქვია ერის ხელმწიფე. ამინ, ამინ შეგენო, მე მადლობელი ვარ თქვენო და კარგად მამა დავითის მის მოწვევა დიდება საქართველოს და დიდება ჩვენს დიდება უფალს. მოწამეობრივი გვირგვინით ჩვენ საქართველოს რადიო მსმენელს და ჩვენ რა თქმა უნდა ხვალაც დაგიბრუნდებით. ნახვამდის, კეთილად ვუძანდებოდით.